რას ჭამენ ჩინელები? ლილიკომ, ამ ტრენდის ავტორმა, ჩამომიტანა ჩინური სნექები და ახლა ერთი სული მაქვს გავსინჯო. დავიწყებ იხვის ენით. არ გამოიყურება ლამაზად, ასე რომ არ მგონია რომ ახლოდან ნახვის სურვილი გქონდეთ. ტექსტურა არ მომეწონა, ცოტა ძვლის ტექსტურა დაყვება ხორცებში. ამას დავუწერ 10-დან 5-ს. შემდეგი. ქათმის ფეხები მაინტერესებს ძალიან, მაგრამ ცოტა შემოვინახავ. ეს არის ლათიაო. ცხიმიანია ძალიან. და ცოტა ცხარია. კაია, მომეწონა. ამას დავუწერ 8-ს. ეს არის ბამბუკის მწნილი. თან მინი სოსია. ვერ მივხვდი. <laughs> არაფრის გემო არა აქვს. არა, მცხარეა. ცხარე ყოფილა. ეს არ მინდა. გვიან წამოიღო. 3. ბუბის ხრინვა გესმით კი. ეს არ ვიცი, ბოლოს გავსინჯო? თუ ტკბილი მოვიტოვო ბოლოსთვის, ეს არის მანგოს ჩირი. მანგოს ჩირს გავსინჯავ ჯერ, იმიტომ რომ ის ძალიან მაინტერესებს. ჩირზე დიდად არ ვგიჟდები. ძალიან გემრიელია. ამას ვუწერ 9-ს 10-დან. მანგო ვისაც გიყვართ, მოგეწონებათ, ძალიან კაია. და ბოლოს ეს არის ქათმის ფეხები. ჩიფსი რატომ ეგონა, არ ვიცი. მე ვიდეოები მაქვს ნანახი, აი ცოტა ჩიფსის ტექსტურა რო აქვს, ან ჩიფსი რო. რატომ ეგონა რომ ცოტა კრატ უნდა იყო? ეს არ მომეწონა. არა, მაინც გავსინჯო. არ უნდა მომეტოვებინა ეს ბოლოსთვის. არ მომწონს. კუნძული რო იყო გადაცემა, ხო გახსოვთ? მან რო ხოჭოებს ჭამენ. მე შევჭამდი. ყოველ შემთხვევაში გავსინჯავდი მაინც. არ ვიცი, თვითონ ხორცი არ მიშლის ნერვებს, მაგრამ სოუსი აქვს რაღაცა ისეთი, რისი გემოც არ მომწონს და ეს არ მინდა. ძალიან დიდი მადლობა ლილიკოს, რომ ჩამომიტანა ეს სასუნავები და მის დას ანის, რომ არ დაავიწყდა, ძალიან დიდი ხანია ამ სასუნავების გასინჯვა მინდა და მადლობა მათ. თქვენ კი ამით დაგემშვიდობებით.